მოგესალმებით, დავიწყოთ ბიზნეს ინსაიდერი, ტრადიციულად მნიშვნელოვანი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეებით, ისევ როგორც შემდგომ უკვე განვაგრძობთ დისკუსიას სტუმართან, თუმცა მანამდე რაც მინდა აღვნიშნო, ორი მნიშვნელოვანი მაჩვენებელი ვნახეთ გუშინ, პირველ რიგში საგარეო ვაჭრობის მაჩვენებელები, სადაც კიდევ ერთხელ დადასტურდა თუნდაც იანვრის თვეში მაგალითად ექსპორტიდან შემოსავლების და ექსპორტის და შესაბამისად შემოსავლების და თუმცა მანამდე გვახსოვს ჩვენ რომ მთლიანობაში ვხედავთ რომ გასული წლის ტენდენცია ჯამში არის ექსპორტიდან სარეკორდო შემოსავლების და ცხადია, როდესაც ექსპორტიდან შემოსავლების დაზე ვსაუბრობთ, ეს ნიშნავს მსხვერპლი ვალუტის შემოდინებას ქვეყანაში კიდევ ერთხელ არზემოქმედი ფუნდამენტური ფაქტორების გამყარებას, ისევ როგორც ჯამში ადგილობრივი წარმოების განვითარებას, ისევ როგორც ჩვენ ვნახეთ მაჩვენებლები, რომელიც შეეხებოდა დასაქმების პოლიტიკას, მთლიანობაში გასულ წელთან შედარებით ანალოგიური ციფრები ფიქსირდება, თუმცა საინტერესოა გასული წლის მეოთხე კვარტლის შედარება ანალოგიურ პერიოდთან შედარებით, ანუ 2025-ის მეოთხე კვარტლის შედარება გასული წლის 2024-ის მეოთხე კვარტალთან შედარებით და თითქმის 1%-იანი გაუმჯობესებაა ამ თვალსაზრისით დასაქმების მიმართულებით. ჯამში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ დასაქმებაზე, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ექსპორტის ნაწილზე, ცხადია ყოველთვის გვაინტერესებს სექტორები, რომელიც ამ კუთხით კიდევ უფრო მნიშვნელოვან გავლენას ახდენს საქართველოს ეკონომიკის განვითარებაზე. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ექსპორტიდან შემოსავლების ნაწილზე, ყოველთვის გვაინტერესებს, რომ თუ რა სექტორებია, რომელიც უზრუნველყოფს მნიშვნელოვან წილად საექსპორტო შემოსავლებს ქვეყანაში. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ დასაქმებაზე, ცხადია გვაინტერესებს ამ შემთხვევაში რომელია სექტორი, რომელიც პირობითად უზრუნველყოფს კიდევ უფრო მეტ და კიდევ უფრო მაღალ ანაზღაურებად სამუშაო ადგილს ქვეყანაში და სწორედ დღეს გვინდა ვისაუბროთ გამოკვეთილად ერთ-ერთ მნიშვნელოვან სექტორზე, საინფორმაციო კომუნიკაციების სექტორზე, სადაც შეიძლება ასე ითქვას, რომ განსაკუთრებულად დინამიურია ერთის მხრივ სექტორის განვითარების ტენდენცია და მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ სულ უფრო და უფრო მეტ დაინტერესებას ახალგაზრდების, სტუდენტების, რომლებიც ირჩევენ ამ პროფესიას, ან აგრძელებენ, აძლიერებენ ამ პროფესიაში, ასე ვთქვათ, განვითარებას იმისთვის, რათა უზრუნველყონ მეტი კეთილდღეობა შეიძლება ასე ითქვას, ანუ უკეთესი სამუშაო ადგილი, უკეთესი შემოსავლები, თუმცა ჯამში, როდესაც ჩვენ სექტორზე ვსაუბრობთ, გაცილებით მნიშვნელოვანია შევხედოთ კიდევ უფრო კვალიფიციურ კვლევას ამასთან დაკავშირებით და სულ ერთ-ერთი ბოლო კვლევა ამ თემაზე, რომელიც აქვს კვლავ ჩვენთვის გამორჩეულად ავტორიტეტულ ორგანიზაციას, Gallt Tagarts, სწორედ სექტორთან დაკავშირებით გვეუბნება ეს კვლევა რამოდენიმე ძირითად მიგნებას, თავისთავად ცხადია კვლევა ვრცელია და მას შეუძლია ყველა გაეცნოს, მაგრამ არის რამოდენიმე ძირითადი ასპექტი, რომელიც ჩვენი მიმოხილვის არეალში მოხვდა ამ შემთხვევაში და პირველ დიაგრამაზე ამ ნაწილს ვნახავთ. პირველ დიაგრამა თუ შეიძლება ვხედავთ, რომ როდესაც ვსაუბრობთ ზოგადად ეკონომიკის განვითარების ნაწილზე, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ ეკონომიკის სექტორში, ასე ვთქვათ, წილზე და განვითარების ტენდენციაზე, ვახსენეთ ICT სექტორის ზრდის განსაკუთრებულად გამორჩეული ტემპი, რაში გამოიხატება ICT სექტორის ზრდის განსაკუთრებულად გამორჩეული ტემპი. ვხედავთ თუ შევხედავთ მთლიანად ტენდენციას ეკონომიკის განვითარების, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის, აქვე ჩვენ შევხედავთ ICT სექტორის ზრდას და ვხედავთ, რომ საშუალო ზრდის მაჩვენებელს ICT სექტორის ზრდა რამდენად აღემატება. ანუ კიდევ ერთხელ ძალიან მარტივად ჩანს სექტორის განსაკუთრებული პერსპექტივა და შესაბამისად, როდესაც სექტორი მსგავსი ტიპის დინამიზმით გამოირჩევა, მსგავსი ტიპის ზრდით გამოირჩევა, ბუნებრივია უზრუნველყოფს ბევრად უფრო მეტ მიმზიდველობას ადამიანებისთვის, რომლებიც ცხადია ინტერესდებიან ამ სფეროში. ერთის მხრივ ინვესტირებით, ანუ ახალი კომპანიების შექმნით, მეორე მხრივ გარკვეულწილად დასაქმების მაჩვენებლების მიმართულებით, თუმცა ჩვენ ამ ციფრობრივ მაჩვენებლებსაც ვნახავთ, იმიტომ რომ ხშირად საუბარია იმასთან დაკავშირებით, თუ ამ მოცულობის ზრდის განმაპირობებელი ფაქტორი რა არის. მაგრამ პირველ რიგში მოდით შევხედოთ შემდგომ დიაგრამას და ვითარებას, რომელიც ჩვენ გვაქვს მთლიანობაში საქართველოს ეკონომიკის სექტორების და მიმართულებით. აი ამ ნაწილში ჩვენ როდესაც სექტორებზე ვსაუბრობთ, ვხედავთ, რომ ICT სექტორმა საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი დააფიქსირა ჯამში 8.2%. ანუ იმ დინამიურმა ზრდამ, რომელიც მანამდე იყო დაფიქსირებული, მიგვიყვანა სწორედ აი ამ შედეგამდე, აი ამ მაჩვენებლამდე და ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ ყველა ვხედავთ უფრო ხილვადია, ასე ვთქვათ, ბევრ შემთხვევაში თუ ამას შევერღებელ თვალით კვლევის გარეშე დავაკვირდებით, უძრავი ქონების სექტორი თითქოს ქვეყანაში, მაგრამ თუ დავუკვირდებით, აი. 2% და 2 პუნქტით ჩამორჩება დაახლოებით ამ შემთხვევაში მთლიან შიდა პროდუქტს აი ამ ტემპის ნაწილში, რომელსაც ჩვენ ვხედავთ, რაც საკმაოდ ისეთი ხმამაღალი განაცხადია და მშენებლობის სექტორს აღემატება, თუ დავაკვირდებით ასევე ამ ნაწილს, სოფლის მეურნეობას, განათლებას, ტრანსპორტს და ასე შემდეგ. ანუ დინამიურობა ჩანს და კიდევ ერთხელ რა არის ამისი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი, რატომ გახდა სექტორი ასეთი პოპულარული, მიმზიდველი, ამ ნაწილსაც ჩვენ ვნახავთ, ისევე როგორც როგორ მოაქვს და საიდან მოაქვს ქვეყანაში შემოსავლები სწორედ სექტორს. თუ შეიძლება შემდგომი დიაგრამა, სადაც ვნახავთ სწორედ ჩვენ ვსაუბრობთ ექსპორტზე და ამ შემთხვევაში IT სერვისების ექსპორტის ნაწილს შევხედავთ ჩვენ საქართველოდან და საქართველოდან თუ შევხედავთ ექსპორტიდან შემოსავლების ნაწილს, ვხედავთ ფაქტიურად ყოველწლიურად განსაკუთრებულად მზარ ტენდენციას და კიდევ ერთხელ თუ ჩვენ ავიღებთ მაგალითად 2025 წლის 9 თვის მაჩვენებელს და შევადარებთ მას 2024 წლის 9 თვის მაჩვენებელს, ვხედავთ ვთქვათ აქაც თუ როგორი დინამიკაა დაფიქსირებული. ერთის მხრივ მზარდი ტენდენცია და მეორე სად ხდება სერვისების ექსპორტი. თუ ჩვენი ამ კვლევას დავეყრდნობით, ვხედავთ, რომ სერვისების ექსპორტი ძირითადად ხდება შეერთებულ შტატებში, ანუ საქართველოდან სექტორში მოქმედი კომპანიები, ადამიანები ემსახურებიან, მაგალითად შეერთებული შტატები ლიდერობს ამ შემთხვევაში 26%, 10%-ია გაერთიანებული სამეფო, შემდგომ ვხედავთ ევროკავშირის ქვეყნების, ევროკავშირის ქვეყნებში უდიდეს წვლილს აშლევენ, როგორც მალტა, გერმანია, ბულგარეთი, ნიდერლანდების შემთხვევაში შვეიცარია და ისრაელი, ანუ ეს არის ქვეყნები, რომელიც დომინირებს, ანუ ექსპორტიდან, IT სერვისების ექსპორტიდან შემოსავლების მიღების კუთხით. ანუ ფაქტიურად არის უნიკალური ვითარება შექმნილი ამ თვალსაზრისით. ერთის მხრივ საქართველოში არის შესაძლებელი, რომ შექმნა კომპანია, დასაქმდე საქართველოში და მეორე მხრივ საქართველოდან მოემსახურო სხვადასხვა ქვეყნებს, რაც უზრუნველყოფს საქართველოში შემოსავლების მიღებას. სხვათა შორის ბევრი ფაქტორი ითქვა იმასთან დაკავშირებით და ამას ჩვენ სტუმართან ერთად გავშლით ამ თემას, თუ რამ განაპირობა სექტორის ასეთი ტიპის და, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი იყო სწორედ სწორი საგადასახადო შეღავათები, რომელმაც უზრუნველყო რელოკაცია ძალიან ბევრი კომპანიის საქართველოში. ანუ არა ის რომ საქართველოში დაიწყო ვინმემ ბიზნესი, ცხადია ეს ცალკე ნაწილია, მაგრამ მეორე არსებობდნენ წარმატებული კომპანიები, რომლებმაც აირჩიეს საქმიანობის გასაგრძელებლად საქართველო ამ კუთხით. კი, იყო აქ და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა რუსეთ-უკრაინის ომის პერიოდმა, როდესაც კომპანიებმა ან ცალკე მონაპირებმა გადაწყვიტეს რელოკაცია, საქართველო აირჩიეს დანიშნულების ადგილად, ბიზნესის კეთების საუკეთესო ადგილად, მაგრამ ყოველთვის არის ხოლმე რისკი, რომ შეიძლება მათ დატოვონ ქვეყანა, ხომ? დაეტოვებინათ ქვეყანა თუნდაც. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ რელოკაციის შედეგად კომპანიების ადამიანების დიდი ნაწილი დარჩა საქართველოს საქმიანობის გასაგრძელებლად, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ფაქტს, რომ საქართველო არის მიმზიდველი ყველა მიმართულებით და მათ შორის განსაკუთრებით მიმზიდველი აღმოჩნდა აქ და ამ სექტორისთვის. ცხადია ის, რომ სექტორის განვითარება დინამიურად ხდება, გააჩინა სექტორში ერთ მხრივ კომპანიების უკვე მრავალრიცხოვანი რაოდენობა და მეორე მხრივ განსაკუთრებულად აქტიურად ვხედავთ ჩვენ ასოციაციის საქმიანობას და შესაბამისად დღეს მინდა მივესალმო ბატონ თორნიკე სულაპერიძეს, ICT ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს. ბატონ თორნიკე, მოგესალმებით. მადლობას გიხდით ბიზნეს ინსაიდერში მაესტროზე სტუმრობისათვის და მოკლედ სექტორს მიმოვიხილავდით კიდევ ერთხელ გალთის მაჩვენებლებიდან გამომდინარე. ცხადია ასევე ვნახეთ საქსტატის მაჩვენებლებიც მანამდე, რომელსაც ეყრდნობა ხოლმე ძირითადი ციფრობრივი მონაცემები. მაგრამ მთავარი და ძირითადი რაც არის უდაო საკითხია, რა გვჭირდება შემდგომ განვითარებისთვის, მეორე საკითხია და ამის შესახებ უნდა ვიმსჯელოთ, მაგრამ რაც უდაო საკითხია არის ის, რომ საოცარი დინამიკაა ყველა ციფრში, რომელსაც ჩვენ ვხედავთ. თუ შეიძლება რომ შევხედოთ ვითარებას უკვე როგორც ასოციაციის თვალით, როგორც სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის თვალით ამ კუთხით, რა ხდება დღეს სექტორში, როგორი გვაქვს მიმდინარე ტენდენციები უახლეს? დიახ, მოგესალმებით. ვუსმენდი შესწავლას და იმ კვლევას, რომელიც თქვენ მიმოიხილეთ, ეს ნამდვილად იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენი სექტორი ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად და დინამიურად მზარდი სექტორი არის. ნახეთ თქვენც ამ გრაფიკებში მკაფიოდ ჩანდა, რომ ჩვენი სექტორის ზრდა დაიწყო 2020 წლიდან, როდესაც თქვენ ახსენეთ, რომ საქართველომ შემოიღო საგადასახადო შეღავათი, ეგრეთ წოდებული საერთაშორისო კომპანიის სტატუსი და ამ მას შემდეგ დაიწყო ზრდა. ამ შეღავათმა უზრუნველყო გარკვეულწილად პირველი მოთამაშეები ბაზარზე. რა თქმა უნდა, არსებობდნენ, როგორც აღნიშნეთ, ქართული კომპანიები, თუმცა იმ მომენტისათვის საერთაშორისო დონეზე საქართველო არ პოზიციონირებდა როგორც ტექნოლოგიური, ვთქვათ, სერვისების მიმწოდებელი ქვეყანა და სწორედ 20 წელიდან იწყება ეს ზრდა, შემოდიან დიდი მოთამაშეები ბაზარზე და იწყებენ ოპერირებას საქართველოდან. ამას დაემატა ის გარემოება, რომ 2022 წელს დაიწყო ომი უკრაინაში და ამან განაპირობა, რომ ბევრი კომპანია და ბევრმა კომპანიამ დახურა ოფისები რუსეთში, ბელარუსში და ასე შემდეგ და მათ ისინი უყურებდნენ რეგიონს, სად წასულიყვნენ, სად მომხდარიყო რელოკაცია და სწორედ ამ მომენტში ჩვენ ვიყავით მზად იმისათვის, რომ ეს კომპანიები მიგვეღო პირველ რიგში და მათთან ერთად მიგვეღო მათი თანამშრომლები. რა თქმა უნდა, ეს კანონმდებლობა რო არ ყოფილიყო ადგილას, ხო, იმ მომენტში ჩემი აზრით არ იქნებოდა ესეთი შთამბეჭდავი ზრდა. ჩვენ შევძლეთ ის, რომ ეს კანონმდებლობა ავამოქმედეთ 2020 წელს და ამან ითამაშა ძირითადი როლი, ამან განაპირობა ის, რომ კომპანიები გადმოვიდნენ და როდესაც ტექნოლოგიური კომპანიები, დიდი საერთაშორისო კომპანიები ირჩევენ ადგილს, სად გახსნან ოფისი და საიდან მოხდნენ ოპერირება, მათთვის სამი ძირითადი ფაქტორი არის, ეს არის მიმზიდველი ბიზნეს კლიმატი, ეს არის ადამიანური რესურსი და ეს არის ინფრასტრუქტურა და ის, რომ ჩვენთან იყო დამატებითი საგადასახადო შეღავათები ამ კუთხით, ეს იყო ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი მათთვის. ასევე მათთან ერთად მოგეხსენებათ, რომ გადმოვიდა დიდი მიგრაციული ნაკადები იყო. ჩვენ გრაფიკზე თვალსაჩინო იყო, რომ 2023 წელს ეს რაღაცა საკმაოდ დიდი ზრდა ფიქსირდება, რაც იყო ამითი განპირობებული, რომ 2023 წელს საკმაოდ დიდი რელოკაცია მოხდა საქართველოში და მერე უყურებთ კლებას. გარკვეულწილად კლება განპირობებულია იმითი, რომ სექტორი სტაბილურდებოდა და აღარ იყო ეს რაღაცა პიკური, ასე ვთქვათ, ეს ეფექტები, რომ აი რაღაცა მოხდა და იმის გამო, უბრალოდ სტაბილურდებოდა და დღეს უკვე 2025 წელს 9 თვის მონაცემებით ჩვენ უყურებთ რა არის რეალურად საქართველოს პოტენციალი ამ სექტორში და ის, რომ როდესაც უკვე დასტაბილურდა და არაფერი რაღაცა ომი ან სხვა ფაქტორები არ იყო იმის მიზეზი და 2025 წელმა გადაასრო მხოლოდ 9 თვის მონაცემებით იმ პიკურ მაჩვენებელს 2023 წელს 2025 წლის 9 თვემ უკვე გადაასწრო და 2.2 მილიარდი შეადგინა ექსპორტის სახით. ეს იმაზე მეტყველებს, რომ საქართველოს გააჩნია პოტენციალი, რომ ნამდვილად თავისი სიტყვა თქვას საერთაშორისო ასპარეზზე. კი ბატონო, აი სწორედ ამ ნაწილში, რომ საქართველოს გააჩნია პოტენციალი თავისი სიტყვა თქვას საერთაშორისო ასპარეზზე, ხო? მით უმეტეს მაშინ, როდესაც უკვე ჩვენ გვყავს საერთაშორისო კომპანიები ამ კუთხით, როგორც თქვენ აღნიშნეთ. ამ თვალსაზრისით, რა ძირითად პოტენციალს ხედავთ, სად გვაქვს სივრცე უფრო მეტი განვითარების თქვენი დაკვირვებით, კიდევ ერთხელ თქვენ ფართოდ უყურებთ ფაქტიურად ყველა კომპანიის საქმიანობას, მთლიანად სექტორის საქმიანობას. რა თქმა უნდა, ანუ დღეს ჩვენ უბრალოდ რო ავხსნათ სად ვართ დღეს და შემდგომ რა პოტენციალი გაგვაჩნია, ხო, რაზე უნდა დავაშენოთ ეს ყველაფერი, ეს წარმატება. ანუ დღეს ჩვენ გვაქვს რეალობა, რომ ეს ზრდა არ არის მხოლოდ განპირობებული უცხოელი მიგრანტების კუთხით. ანუ ეს ზრდა უკვე განპირობებულია ადგილობრივი რესურსებით, ადგილობრივი ტალანტებით, იმიტომ რომ როდესაც უკვე კომპანიები შემოვიდნენ, მათ ნახეს, რომ საქართველოშიც არსებობენ ადამიანები, რომლებიც საკმაოდ მაღალი პროფესიით გამოირჩევიან და მათ დაიწყეს მათი დასაქმება და უკვე გაზრდა იმ ოფისების, ხო? ეს ნიშნავს იმას, რომ საერთაშორისო კუთხით ამას აქვს ორმაგი ეფექტი. არა, აქვს პირდაპირ ეფექტი ტექნოლოგიებში, იმიტომ რომ ეს ადამიანები მუშაობენ ტექნოლოგიებში და საქართველო ნელ-ნელა ჩნდება რუკაზე როგორც ტექნოლოგიის მომსახურების მიმწოდებელი და კაი მაღალი კვალიფიციური კადრების მიმწოდებელი ქვეყანა. ასევე ამას აქვს ირიბი ეფექტი, იმიტომ რომ ეს ადამიანები პროექტებს ქმნიან საერთაშორისო კომპანიებისათვის. ეს ადამიანები პროექტებს ქმნიან Fortune 500 C-ს ყოფ კომპანიებისათვის და არა მხოლოდ ტექნოლოგიებში, არამედ საქართველოს, ასე ვთქვათ, ცნობადობა იზრდება, იმიტომ რომ სხვადასხვა ინდუსტრიებს ემსახურებიან და ბევრი მათგანი, ანუ კომპანიებს აქვთ ხოლმე, რომ აი ჩამოყავთ ეს თავიანთი კლიენტები და ადგილზე ეცნობენ. ცნობიან ქვეყანას და არა მხოლოდ ტექნოლოგიური კუთხით, არამედ სტუმართმასპინძლობის კუთხით, ღვინის კუთხით და ასე შემდეგ. ანუ ამას საკმაოდ დიდი ეფექტი გადამდები ეფექტიც აქვს, რა თქმა უნდა, სხვა სექტორებზეც ვრცელდება და რა პოტენციალი გაგვაჩნია, ხო? ანუ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ როგორც სექტორი და ინდუსტრიის წარმომადგენლები, ჩვენ ვერასდროს ვერ ვიქნებით მაგალითად მასიური მიმწოდებელი ტალანტების, ხო? აი როგორც ინდოეთი და ასე შემდეგ. ჩვენ პოზიციონირებთ ჩვენ თავს როგორც მაღალი კვალიფიკაციის მქონე ნიშურ ტალანტების მიმწოდებელი ქვეყანა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელოვნური ინტელექტის ერაში, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი მოგესალმებათ, რომ ნელ-ნელა ანაცვლებს რაღაც დაბალ კვალიფიციურ მუშახელს, თუმცა მაღალ კვალიფიციურ მუშახელზე ყოველთვის იქნება მოთხოვნა ამ კუთხით და ამ მიმართულებით უნდა გავაზარდოთ ჩვენი პოტენციალი. კი ბატონო, ეს სწორი ნაწილია მართლაც, რომ გვინდა მაღალკვალიფიციური მუშახელი ქვეყანაში. შესაბამისად, ბევრი კუთხით ვახსენეთ საკანონმდებლო ნაწილი, რომელმაც ჯამში უზრუნველყო ამ დარგის აქამდე მოსვლა, ანუ აქამდე მხარდაჭერა, იქნებოდა ეს საგადასახადო შეღავათები, IT რეზიდენსი თუ ასე შემდეგ. დღეს თუ გვაქვს რაიმე ტიპის სიახლეები, რაიმე ტიპის სიახლეებს თუ ველით დამატებით საკანონმდებლო თვალსაზრისით? ეხლა ჩვენ თქვენ აღნიშნეთ, რომ IT ბინადრობა იქნა სულ ახლახანს მიღებული, რაც ასევე წინ გადადგმული ნაბიჯია და რატო? იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვსაუბრობთ, რომ საქართველოს პოტენციალი გააჩნია, რომ მაღალი კვალიფიკაციის კადრები მიაწოდოს ბაზარს, თუმცა დღეს არ ვართ მაგ ეტაპზე, ჩვენ მივდივართ, ანუ ის შრე ფართოვდება, უფრო მეტი და მეტი ადამიანი ერთვება ტექნოლოგიურ სექტორში. თუმცა იმისათვის, რომ ამ ადამიანების კვალიფიკაცია ამაღლდეს, ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი გარდა იმ განათლებისა არის, რომ მათ იმუშაონ გამოცდილ კადრებთან ერთად. ის რომ რელოკაციით გადმოვიდნენ მაღალი კვალიფიკაციის მქონე ადამიანები და დღეს მუშაობენ ქართველებთან ერთად, ეს შესაძლებლობა არის ადგილობრივი მუშახელისთვის, რომ კვალიფიკაცია აიმაღლონ და ის ეგრეთ წოდებული ექსპერტიზა და ცოდნა გადაეცეთ მათ და რაღაც ეტაპზე უკვე ეს ადგილობრივი კადრები ჩამოყალიბდნენ როგორც მაღალი კვალიფიციურ კადრებად. რაც შეეხება სამომავლო, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებებს, ესე კონკრეტული ცვლილებები არ გვაქვს დაგეგმილი, თუმცა კიდევ ერთხელ ვახსენებ, ხელოვნური ინტელექტის შემოსვლით ჩვენ ყოველდღიურობაზე შეიძლება ვთქვათ, მთელი რიგი იდეებია, რომელიც შეიძლება რაღაც ფორმით აისახოს კანონმდებლობაში თუ ამის საჭიროება. ეს არის ერთი რომ ეროვნულ დონეზე, სტრატეგიის დონეზე, რომ ხელოვნური ინტელექტის სტრატეგია შეიქმნას, სადაც არა მხოლოდ სამთავრობო, არამედ იგივე ინდუსტრია, იგივე საგანმანათლებლო ინდუსტრია, ანუ სხვადასხვა მხარეები არსებობენ, რომელიც ამის ერთობლიობას აყალიბებენ, მათ შორის გაგკვირდებათ, მაგრამ როგორც ინტერნეტ პროვაიდერები, ასევე ელექტროენერგიის პროვაიდერები უნდა იყვნენ მიმწოდებლები ამ სტრატეგიის შემუშავებაში ჩართულები, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი ერთობლიობა და ხედვა იმისა, თუ სად უნდა რომ ქვეყანამ თავისი როლი ითამაშოს შემდეგ წლებში. კი ბატონო, ეს საინტერესო ნაწილია ამ კუთხით. აუცილებლად მინდა გკითხოთ კვლავ, კი, ჩვენ რაღაცა დოზით ამ ნაწილზე ვისაუბრეთ, მაგრამ მათ შორის იმ ნაწილზე, რომ შემოვიდნენ საერთაშორისო კომპანიები ქვეყანაში. აი ხშირად როცა რომელიმე ტიპის დარგზე ვსაუბრობთ ხოლმე, მთავარი საკითხი მიდის ხოლმე, რამდენად კონკურენტულია სექტორი მთლიანობაში, რამდენად ძლიერია სექტორში კონკურენცია. ახლაც კონკურენციის საკითხები ბევრ თემაში აქტუალური იქნება ეს რაღაცა რიტეილი თუ ასე შემდეგ, მაგრამ რა ხდება ამ კუთხით თქვენი მიმართულებით? ამ სექტორში რა ვითარება გვაქვს, რამდენად კონკურენტულია გარემო? საკმაოდ კონკურენტულიანია და ჩვენ ვიცოდეთ და გავარჩევთ, რომ ჩვენი სექტორი ძირითადად დგას ადამიანურ რესურსებზე. ანუ ჩვენი სექტორის მთავარი მამოძრავებელი ძალა არის ადამიანური რესურსი. დღეის მდგომარეობით დაახლოებით 52,000-მდე ადამიანი არის აქ დასაქმებული, უცხოელიც და ქართველიც, თუმცა ეს არ არის საკმარისი. ანუ ჩვენ კონკურენცია კომპანიებს შორის არის და კონკურენცია ძირითადად ხდება კადრებზე და ამ კუთხით არის, ვთქვათ, შიდა კონკურენცია, თუმცა მოთხოვნა იმხელა არის ამ მიმართულებით, რომ რო იყოს 100,000 პირობითად შესაძლებელია, კი, რა თქმა უნდა და სწორედ ამიტომ მთავარია სექტორის პოპულარიზაცია, სწორედ ამიტომ მთავარია, რომ უფრო მეტმა და მეტმა ადამიანმა ისწავლონ ამ კუთხით, სწორედ მთავარია, რომ ადამიანები ჩაერთნენ ამ სექტორში და დღეის მდგომარეობით თუ არ ვცდები იგივე გალტის კვლევებით 12,000-მდე ადამიანი სწავლობს მხოლოდ კომპიუტერული მეცნიერების კუთხით, რაც. საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯია, თუ შევადარებთ რა იყო 7-8 წლის წინ, ეს იყო 1500 ადამიანი და რატომ არის, ხო, ეს რატომ არის ჩვენი სექტორი მიმზიდველი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი სექტორია, თუ არ ვცდები, თქვენ შესწავლაში ეს არ გიხსენებიათ, მაგრამ IT სექტორი არის ყველაზე მაღალი ანაზღაურებადი სექტორი საქართველოში. კი ბატონო, სხვა შორის გვქონდა ერთი დიაგრამაც, რომლის გამოტანაც შეიძლება და უბრალოდ დროის სიმცირედან გამომდინარე, სადაც ნაჩვენებია ძალიან საინტერესო კორელაცია ბიზნეს სექტორში არსებული ანაზღაურების ჯამში და თითქმის სამჯერ და მეტად არის, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში IT სექტორის ანაზღაურება. რაც ძალიან საინტერესო დინამიკაა, რომ აი დინამიურ ბიზნეს სექტორსაც კი, მათ შორისაც კი ICT-ის მიმართულება განსაკუთრებულია. ეს რაში ეხმარება ხო ზოგადად ქვეყანას იმაში, რომ გარკვეულწილად ის, რომ მაღალი ანაზღაურება არსებობს ჩვენ სექტორში, ეგ იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს, ახალგაზრდებს აღარ უწევთ ემიგრაციაში წასვლა და მათ შეუძლიათ, რომ მაღალი კვალიფიკაციის სამუშაო ადგილები შეიძინონ საქართველოში და დარჩნენ რეგიონებში და ზოგადად არც ქვეყნის დატოვება არ უწევთ და არც თავიანთი სოფლების და რეგიონების დატოვება არ უწევთ და არა საჭირო რომ ვთქვათ იგივე თბილისში ან ქუთაისში ან დიდ ქალაქებში გადავიდნენ. ანუ ეს სექტორი არის ადრე ვამბობდით ხო რომ მომავლის სექტორი, მაგრამ აღარაა ეს მომავალი, ეს უკვე დღევანდელობა არის და ის რომ ჩვენ ამ სექტორში და საერთაშორისო ღირებულებათა ჯაჭვში რაღაცა პატარა როლს ვთამაშობთ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის შემდგომი განვითარებისათვის. კი ბატონო, აბსოლუტურად მართლაც აღარ არის აქ მომავალზე საუბარი მიმდინარე პერიოდში. ვხედავთ ასევე, აი თქვენ ახსენეთ იგივე მოთხოვნა კადრებზე, რომ იყოს მეტი ორმაგი, შეიძლება სამმაგი, თავისუფლად უზრუნველყოთ ამ ნაწილის დასაქმება, აი ვინაიდან ჩვენ ვხედავთ ასევე საოცარ დეფიციტს კომპანიების მხრიდან, რომლებიც ამ მიმართულებით ეძებენ კადრებს, მათ შორის ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაში ანალიტიკურ ნაწილში განხილული გვქონდა ვითარება, როდესაც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის კვლევის თანახმად პრობლემურ ტოპ 3 საკითხიდან ბიზნესისთვის კვალიფიციური კადრები და ზოგადად სამუშაო ძალა არის ესეთი მთავარი პრობლემური საკითხი. მეორე მხრივ, აი ვხედავთ ამ რეალობას. მიწოდება, ასე ვთქვათ, სამუშაო ადგილების მაღალი ხელფასი, მაგრამ ჯერ კიდევ იმდენი არ არის. თქვენ ისაუბრეთ მათ შორის გალთის კვლევის თანახმად, რომ გაზრდილია მოთხოვნა შესაბამის პროგრამებს. აი თქვენი გამოცდილებიდანაც, აი უკვე პრაქტიკაში გამოცდილებიდანაც, ასოციაციის ჭრილშიც, თქვენი კომპანიის ჭრილშიც ზოგადად, როგორ ხედავთ თვითონ მენტალურ შეხედულებასაც საქართველოში ახალგაზრდების მხრივ, ვიცი რომ რეგიონებში, უნივერსიტეტებში არაერთი შეხვედრები გაქვთ, პროგრამებს თავაზობთ. აი როგორ ხედავთ აი უკუკავშირს, რამდენად აი ეს დინამიკა რეალურად იგრძნობა? არა მხოლოდ იმიტომ რომ აი მაღალი ხელფასი, აი ინტერესი როგორ მოდის რომ აქ განვითარება იპოვონ? საკმაოდ დიდი არის ეს ინტერესი და ყოველთვის ვადარებ ხოლმე აი 2000-იან წლების საქართველოს, ხო? ანუ რატო ვართ ყველანი ან ეკონომისტები, ან იურისტები, იმიტომ რომ მაშინ იმ მომენტში საერთაშორისო კომპანიები მხოლოდ ამ სფეროში იყვნენ შემოსულები, რომლებიც რაღაცა ელემენტარულ ანაზღაურებას თავაზობდნენ ხალხს და თუნდაც პირველი ბანკი, ანუ ისეთი პირველი ეს კულტურულად მოწყობილი ბანკი გაჩნდა. სტრუქტურულად რაღაც კარგი სამუშაო პირობები იქ იყო, ხო? კაი ის იყო ოფისი ასე შემდეგ და ელემენტარულ პირობები. დღეს ეს გვაქვს უკვე ტექნოლოგიურ სფეროში. დღეს უკვე ახალგაზრდები ხედავენ, რომ იმისათვის, რომ თავის წარმატებას მიაღწიონ, ეს არის ის სექტორი, სადაც უნდა ისწავლონ, ეს არის ის სექტორი, რომელიც მათ მისცემს განვითარების ულევ შესაძლებლობას, იმიტომ რომ არ არის ეს სექტორი დამოკიდებული შიდა ბაზარზე, ანუ ეს ადამიანები როცა საქმდებიან ამ კომპანიებში, ისინი მუშაობენ საერთაშორისო ბაზარზე, ისეთ კომპანიებში, რომლებიც აქამდე მათთვის რაღაცა მიუღწევადი იყო, შეიძლება ხვალ და ზეგ დაიწყო მუშაობა საკმაოდ დიდ კომპანიებზე და სწორედ ამიტომ ეს აძლევს მათ ულევ განვითარების და პროგრესის შესაძლებლობას. ამასთანავე უნდა ავნიშნოთ ის, რომ ეს არ არის მხოლოდ ახალგაზრდებისთვის, ხო? ანუ ხო, ცხადია, ამის ხაზგასმა მინდოდა კიდევ, კი. სხვა ასაკოვან შეიძლება სხვა სპეციალობის იყოს ადამიანი, ამას რომ კიდე ხაზი გავუსვათ, სხვა სპეციალობის იყოს ადამიანი, თუმცა შეიცვალოს დღეს პროფესია და ამის შესაძლებლობა არის, ხო, საქართველოში? ეს არის და იცით თქვენ, რომ საკმაოდ ბევრი პროფესიული კოლეჯი არსებობს, კერძო, სახელმწიფო და ასე შემდეგ და საკმაოდ ბევრი ტრეინინგები ამ მიმართულებით და ბევრი ადამიანი არის, რომელიც სულაც არ არის ახალგაზრდა და ვთქვათ 20-22 წლის, თუმცა მაინც დღეს ირჩევს, რომ ამ სექტორში ჩაებას და თავისი. ვთქვათ, ცოდნა ამ მიმართულებით განავითაროს და ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როდესაც მრავალმხრივი ცოდნა გაქვს, ხო, ანუ შეიძლება ფინანსისტი იყო, ტექნოლოგიებში ჩაერთო და გადაერთო, ვთქვათ, იგივე ფინტექ მიმართულებით, რომელიც საკმაოდ დიდი ის არის, რომ რაღაცა ცოდნა სხვა მიმართულებით გაქვს, ამას ამატებ პროგრამულ ცოდნას და ეს ერთობლიობაში შენ უფრო წარმატებულს ქმნის. ამიტომ დღეს ჩვენ უყურებთ და საკმაოდ მზარდი არის პოპულარობა სექტორში, თუმცა ჩვენ გვსურს, რომ უფრო იყოს და ძირითადად ეს მაინც სამწუხაროდ არის დიდ ქალაქებში, აი თბილისში, ბათუმში და ასე შემდეგ, სადაც უფრო არის ეს ცნობადობა. იმედი გვაქვს, რომ ეს კიდევ უფრო გაიზრდება და რეგიონებშიც უფრო ამაღლდება ამ მიმართულებით და ამისათვის მოულოდნელად ველით ქუთაისის ტექნოლოგიური ჰაბის მშენებლობის დასრულებას, რაც თავის როლს ითამაშებს, რომ რეგიონში, თუნდაც იმერეთის რეგიონში აამაღლებს ამის მიხედვით ცოდნას და უფრო მეტი ახალგაზრდა, უფრო მეტი, ვთქვათ, რეგიონებიდან ადამიანები ჩაერთვებიან ტექნოლოგიებში. მოგეხსენებათ, იქ არსებობს ტექნიკური უნივერსიტეტი, რომელსთანაც ჩვენ საკმაოდ ახლოს თანამშრომლობთ და ჩვენ როგორც ასოციაცია ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მოხდეს ამ სექტორის პოპულარიზაცია და მეტი ადამიანი ჩაერთოს ამ მიმართულებით. კი ბატონო, ნამდვილად ვხედავთ ამ აქტიურ საქმიანობას და მართლაც ჩვენი მხრიდანაც და მადლობა პირველ რიგში თანამშრომლობისთვის, ჩვენი მხრიდანაც ვეცდებით, რომ მაქსიმალურად გავშალოთ ეს ინფორმაცია, ვინაიდან ყოველთვის საჭიროა, რომ ადამიანებს ვუთხრათ, სად შეუძლიათ საკუთარი თავის უკეთ რეალიზება და მართლაც კარგი შენიშვნა იყო და კარგი აღნიშვნა იყო, რომ აქ ასაკობრივზე მაინც და მაინც ნუ შევჩერდებით. რა თქმა უნდა, ყველას შეუძლია ახალი პროფესია თავიდანვე დაიწყოს, მაგრამ ის რომ პროფესია შეიცვალოს, მნიშვნელოვანი ნაწილია. რამდენჯერმე ვახსენეთ საერთაშორისო ტენდენციები და საერთაშორისო ტენდენციებზე აყოლა, მიყოლა და გასაგებია, რომ ეხლა მნიშვნელოვანია, რომ საქართველო პოზიციონირებდეს იმ წარმატებული ქვეყნების სიაში და ირგვლივ, რომლებსაც უკვე ეს მდიდარი გამოცდილება აქვთ. და ნუ ადრე დაიწყეს ჩვენ ცოტა მერე მივაქციეთ ყურადღება, ადრე დაიწყეს. აი სად ვართ ახლა, იგივე რეგიონის ჭრილში რომ შევხედოთ, კონტინენტის ჭრილში რომ შევხედოთ და გლობალურად მთლიანობაში და კიდევ რა გვჭირდება მეტი დინამიკისთვის? ზოგადად აი რეგიონს რო გადავხედოთ და შევადაროთ ხო, აი სად ვიყავით 7-8 წლის წინ და სად ვართ აქ, ანუ საკმაოდ დიდი ნახტომი გავაკეთეთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ 7-8 წლის წინ ჩვენი მოსაზღვრე ქვეყნები, სომხეთი, აზერბაიჯანი, 10ჯერ გვისწრებდნენ ამ მიმართულებით. დღეს ჩვენ იმხელა ნახტომი გავაკეთეთ, რომ მათ აღარ ჩამოვრჩებით და გარკვეულ ნაწილებში ვუსწრებთ კიდევაც. და ეს არის ჩვენი უპირატესობა და იმიტომ არის, რომ დღეს უფრო მეტი, აი რო შევხედოთ განსხვავება რა არის, რომ ავხსნათ, ხო, ანუ 2020 წლიდან დღემდე უფრო მეტი კომპანია შემოვიდა საქართველოში, ვიდრე 2020 წლიდან სხვა ჩვენ, ასე ვთქვათ, მეზობელ ქვეყანაში. მათ მანამდე იყო გარკვეული ბაზა, რა თქმა უნდა, უკვე შესული, იმიტომ რომ ჩვენზე წინ იყვნენ, თუმცა ეს ტენდენცია ჩვენთან უფრო ამან უზრუნველყო, ამ დინამიკამ უზრუნველყო, რომ ფაქტიურად გავთანაბრდით ამ მაჩვენებლებთან. გავთანაბრდით და დღეს ჩვენ გვაქვს პოტენციალი, რომ კიდევ უფრო გავიზარდოთ. რა არის ამისთვის საჭირო, ხო? და ჩვენ ვსაუბრობთ, რომ ანუ რა არის საჭირო იგივე ვთქვათ სახელმწიფოს მხრიდან და ვისაუბრეთ ვთქვათ ამ საკანონმდებლო ჩარჩოზე, რომელიც შექმნილია ძალაშია და ეს აძლევს ბიძგს, რომ განვითარდეს სექტორი. თუმცა იმისათვის, რომ დამატებით მოვიზიდოთ მეტი ინვესტიცია, დამატებით კომპანიები შემოვიდნენ და დამატებითი ასე ვთქვათ სექტორი გაიზარდოს, ამისათვის საჭიროა ამის ესე ვთქვათ პოპულარიზაცია ერთი ჩვენ ვახორციელებთ პოპულარიზაციას ადგილზე ხალხში, ადამიანებში, მაგრამ საერთაშორისო ასპარეზზე, ანუ ჩვენ უნდა გავდიოდეთ გარეთ, სახელმწიფო უნდა გადიოდეთ, ამბობდეს, რომ აი საქართველო არის ტექნოლოგიური ჰაბი. დღეს საქართველოს შეუძლია თქვენ მოგაწოდოთ ის სერვისები, რომლებსაც თქვენ ეს გჭირდებათ და დღევანდელ დღეს ანუ საქართველოდან თქვენ არ მიიღებთ იგივე ან თუნდაც უკეთესი ხარისხის მომსახურებას, ვიდრე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან ღებულობთ და სწორედ ეს უნდა იყოს აი ერთგვარი ეროვნული კამპანია, მარკეტინგული. მარკეტინგული კამპანია, რომელიც გავაკეთეთ ჩვენ და წარმატებით გაკეთდა ტურიზმის კუთხით, წარმატებით გაკეთდა ღვინის კუთხით და დღეს მე მიმაჩნია, რომ გვაქვს იმის პოტენციალი და ამ გრაფიკშიც გამოჩნდა ცალსახად, რომ ექსპორტმა საქართველოსდან IT სექტორში, იგივე სექტორი სოფლის მეურნეობაზე მაღლა დგას, შესაბამისად ღვინის ექსპორტსაც უსწრებს და უძრავ ქონების სექტორთან თანაბრად არის. ეს იმას ნიშნავს, რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ნიშა, რომელიც უნდა დავამკვიდროთ საერთაშორისო ბაზარზე და ყველამ უნდა იცოდეს, როგორც იციან, რომ საქართველო არის ღვინის სამშობლო, ეგრე უნდა იცოდნენ, რომ საქართველო არის ტექნოლოგიური ჰაბი. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, მართლაც ხა ჩვენ თუ შევხედეთ და კარგი მაგალითები იყო თქვენ შემთხვევაში, როგორც ტრადიციული ექსპორტთან მიმართებაში, ისე არსებულ უკვე პოპულარულ სექტორებთან მიმართებაში, იგივე უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, სექტორი, ICT სექტორი არავის სტოლს არ უდებს, ასე ვთქვათ, ამ კუთხით და ვხედავთ ამ დინამიურ მაჩვენებელს და კიდევ ერთხელ ასევე ვნახეთ საინტერესო შემოსავლები, ანუ ექსპორტის ჭრილში, ერთის მხრივ მაღალი მაჩვენებელი და მეორე მხრივ ქვეყნები, სადაც ხდება სერვისების მიწოდება, სწორედ თქვენ ხაზი გაუსვით, რომ სწორედ სახლიდან გაუსვლელად რეგიონიდან, რაიონიდან ადამიანს სოფლიდან შეუძლია საკუთარი სახლიდან იმუშაოს ამ კუთხით. კიდევ ერთი თემა, რომელზეც აუცილებლად მინდა ვისაუბროთ, საკითხი შეეხება კიდევ უფრო მეტი და უფრო ცნობილი კომპანიების შემოყვანას საქართველოში. რა გვჭირდება კიდევ ერთი ნახტომის? ერთმა ნახტომმა ჩვენი ის ჩამორჩენა გადაგვალახინა, მაგრამ რა გვჭირდება, რომ კიდევ უფრო მეტი დინამიკა შევიტანოთ, რომ ერთი გარღვევა გვქონდეს? კი, მე გარკვეულწილად შევეხე კიდევაც ამას. ის რომ ჩვენ გავჩნდით რუკაზე, ეგ იმას ნიშნავს, რომ ეს დიდი კომპანიები, რომელზეც თქვენ საუბრობთ, უკვე მათ თვალსახედვაში გაჩნდა ქვეყანა ბოლოს და ბოლოს არიან ადამიანები, რომლებიც საქართველოდან ამ კომპანიებზე მუშაობენ, რა თქმა უნდა, და რაც უფრო გაიზრდება ეს რაოდენობა, მით უფრო დაინტერესდებიან ეს კომპანიები ჩვენი ქვეყნით და როდესაც ექნებათ გაფართოების, ასე ვთქვათ, საჭიროება საქართველოს განიხილავენ არეალში, ანუ მე შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ უკვე ეს ჩანს და ის უბრალოდ არ შემიძლია კომპანიების სახელების დასახელება, თუმცა ჩვენი წევრი კომპანიები ისეთ სახელებს ემსახურებიან საქართველოდან, რომ რავი, აი ადამიანი რო გააჩეროთ ტოპ 5 კომპანიას, მაგ კომპანიებს ჩამოგიცვა, ვერც კი წარმოედგინებათ, რომ საქართველოდან ხდება გარკვეული პროდუქტები. თუნდაც რო აიღოთ ეხლა თქვენი მობილური ტელეფონი, ნახევარზე მეტი აპლიკაცია შეიძლება საქართველოში იყოს შექმნილი, გამომდინარე იქიდან, საინტერესო თემაა რა თქმა უნდა, და ეს არის ის, რომ ეს გაჩნდა და ამ კომპანიებს ვთქვათ, ეს თვალთა ხედვაში საქართველო არის, თუმცა ჩვენ გვჭირდება დამატებითი ბიძგი და ეს არ უნდა ვისაუბროთ ცალკე, ვთქვათ, ტექნოლოგიური კომპანიები, როგორც რომელიც აუთსორსზე არიან, არამედ სტარტაპებზეც უნდა ვისაუბროთ და ამისთვის საჭიროა, რომ გვქონდეს ეგრეთ წოდებული იუნიკორნი, პირველი იუნიკორნი, რომელიც კიდევ უფრო მოიზიდავს ამ დიდ მოთამაშეებს და ეს იუნიკორნი ბევრ სხვა ქვეყანას ჰქონიათ ეს და მათ შემდგომ დაიმკვიდრეს სახელი, როგორც Skype-ი, ვთქვათ, ესტონეთში და შემდეგ, Viber-ი ბელარუსში და ანუ ეს დიდი, ვთქვათ, სტარტაპები, რომლებიც იუნიკორნი ხდებიან, ეს არის საკმაოდ დიდი ნაბიჯი ტექნოლოგიური ეკოსისტემისთვის, გადადგმული შემდეგი ნაბიჯი და ამის მოლოდინში ვართ ჩვენ დღეს და ჩვენი შემდეგი ნაბიჯი იქნება, რომ ის რაც იქმნება საქართველოში, ის ინტელექტუალური საკუთრება დარჩეს საქართველოში და სტარტაპებმა შეძლონ თავისი სახელის დამკვიდრდება საერთაშორისო დონეზე. აბსოლუტურად და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამას დარგი ერთიანად უყურებს, უბრალოდ ჩვენ რამოდენიმეჯერ ვახსენეთ მშენებლობა და დეველოპმენტი და მიუხედავად მცირე შედარება მინდა გავაკეთო, მიუხედავად იმისა, რომ ვხედავთ საქართველოში აქამდეც, დღემდეც, გასული წლის მაჩვენებლებითაც სამშენებლო დეველოპერული სექტორის განვითარებას, მაინც მეტი გარღვევა ჭირდებოდა და ამ შემთხვევაში Eagle Hills-ი იყო ის ბუსტი, სადაც მთელმა დარგმა დაინახა Eagle Hills-ში არა კონკურენტი ამ კომპანიებმა, რომლებიც უკვე არსებობენ საქართველოში ყველა მსხვილი კომპანია, ეხლა რომ აღარ ჩამოვთვალო ეს ნაწილი, არამედ როგორც შესაძლებლობა მეტის მოზიდვის, მეტი კლიენტის მოზიდვის, მეტი ხარისხის გაუმჯობესების და მართლაც აქაც აი ძალიან კარგია ასოციაციის ფარგლებში საქმიანობა, რომ ასოციაციაში ყველა კომპანია ჯამში ფიქრობს, რომ როგორ შეიძლება კიდევ უფრო მეტი ახალი და დიდი სახელი შემოვიდეს, რომელიც ამ გამწევის როლს. კი, დიახ, სწორედ ამიტომ ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მიზანი, რატომაც ჩვენ გავერთიანდით, ის იყო, რომ ჩვენ ერთმანეთში კონკურენტებს ერთმანეთში არ უყურებთ როგორც კონკურენტებს, ჩვენ უყურებთ როგორც კომპანიებს, რომლებსაც სურს, რომ საქართველო ჩამოაყალიბოს ტექნოლოგიურ ჰაბად, იმიტომ რომ ეს ავტომატურად გულისხმობს იმას, რომ თითოეულ ჩვენ კომპანიას ეყოლება უფრო მეტი ტალანტი, უფრო მეტი პროექტი შემოვა და ეს ავტომატურად გულისხმობს, რომ შემოსავლებიც გაიზრდება, მოგებაც გაიზრდება და ეს ამითი ყველანი ვიხეირებთ და ის რომ უნდა გაიზარდოს ეს ეკოსისტემა, ეს არის თითოეული ჩვენი კომპანიის ამოცანა და იმიტომ გავერთიანდით ამ ასოციაციის ირგვლივ. კი ბატონო, და სწორედ ასოციაციის მიზნებზე მინდა გკითხო, თუ არ მე შეიძლება გუშინაც გქონდათ შეხვედრა, ესეთი საინტერესო და მთლიანობაში რას გეგმავს ასოციაცია? მე ყოველთვის ვემხრობი ასეთ თემატური მიზნობრივი ასოციაციების საქმიანობას, ვინაიდან ძალა ერთობაშია ეს, ვიცით ჩვენც უკვე ჩვენი გერბიდან და ზოგადად ჩვენი დევიზია ქართველების რაღაც შინაგანი დევიზია ძალა ერთობაშია, ცხადია. მაგრამ ამ შემთხვევაში აი კარგად აღნიშნეთ, რომ უყურებთ არა როგორც კონკურენციას ერთმანეთში, არამედ როგორც საერთო ძალისხმევას მეტის მიღების მიზნით. აი რა გეგმები გაქვთ ამ კუთხით, ცოტა უფრო ვრცელად რომ გვითხრათ? კი, ჩვენ გუშინ გვქონდა ეს ჩვენ წევრებისთვის შეკრება, სადაც ჩვენ წევრებს ვეპატიჟევით, ჩვენ პარტნიორებს ვეპატიჟევით და სადაც ვაცნობთ ჩვენ გეგმებს, ჩვენ მიმდინარე გეგმებს, ჩვენ სამომავლო გეგმებს და გუშინ განვიხილეთ, შევაჯამებთ 2025 წელი, რა გავაკეთეთ და განვიხილეთ ასოციაციის კუთხით, რას ვგეგმავთ 2026 წელს და უკვე ასოციაცია იმ ეტაპზე არის, რომ რაღაცა პლატფორმიდან, ასე ვთქვათ, ნეტვორკინგ პლატფორმიდან უკვე გადავიდა სერიოზულ ძალად, რომელიც იგივე საკანონმდებლო დონეზე ესაუბრება სახელმწიფოს, იგივე პოპულარიზაციის კუთხით ახდენს პოპულარიზაციას, იგივე უნივერსიტეტების კუთხით საკმაოდ ჩართული არის იმ კურიკულუმის შემუშავებაში, აკრედიტაციაში და ასე შემდეგ. ანუ უკვე ჩამოვყალიბდით როგორც ძალა, რომელიც ვისაც რაღაცა უნდა გარკვეულად გააკეთოს ტექნოლოგიების კუთხით, მოდის ჩვენთან და ჩვენთან ერთად ახორციელებს ამას. და წელსაც საკმაოდ დიდი გეგმები გვაქვს, ჩვენ გვსურს, რომ კიდევ უფრო გავფართოვდეთ როგორც ასოციაცია. ძირითადად ჩვენი ასოციაციის ბირთვი არის ეს საერთაშორისო კომპანიები, თუმცა როგორც მე ვისაუბრე, ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ ჩვენი ტექნოლოგიური ეკოსისტემა არ დგას მხოლოდ საერთაშორისო კომპანიებზე და არსებობენ ქართული კომპანიები, რომელიც პროდუქტს ქმნიან და მათთან ერთად გვსურს, რომ მოღვაწეობა გავაგრძელოთ და ამიტომ კონკრეტული გეგმები გვაქვს ჩვენ, რომ 2026 წელს გავახორციელოთ, რომ ასევე ქართული კომპანიებიც ჩაერთონ, სტარტაპებიც ჩაერთონ, ფინტექ კომპანიებიც ჩაერთონ და ანუ უფრო ერთიანი ძალებით მერე ვიზრუნოთ ეკოსისტემის განვითარებაზე. გუშინდელ ღონისძიებაზე ასევე გალთენ ტაგარტის წარმომადგენლებმაც გააცნეს ეს კვლევა, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ და ასევე იყვნენ სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლები, რომლებმაც ისაუბრეს თავიანთ ხედვაზე, როგორ ხედავენ საქართველოს როგორც ტექნოლოგიურ ჰაბად ჩამოყალიბების პოტენციალს, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის, ჩვენი წევრებისთვის, იმიტომ რომ ეს აძლევს ამ კომპანიებს იმის განცდას, რომ სახელმწიფოსთვის ეს სექტორი პრიორიტეტულია და სახელმწიფო პირიქით არა უარეს ნაბიჯებს გადადგავს იმისათვის, რომ სექტორი რაღაცა პრობლემა შექმნას, არამედ პირიქით ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ კიდევ უკეთესი, ასე ვთქვათ, ხელშემწყობი გარემო შექმნას ჩვენი კომპანიებისთვის. წარმატება მინდა გისურვოთ, კიდევ ერთხელ ნათელი მაგალითია მათ შორის გუშინდელი ღონისძიება და მანამდე თქვენი არსებული საქმიანობა კერძო სახელმწიფო სექტორის სწორი თანამშრომლობის, სწორედ ჰაბისკენ მიმართული ამ კუთხით, მართლა ძალიან კარგი მაგალითია და ძალიან მიხარია, რომ ასოციაცია, როგორც აღნიშნეთ, ესე ძალად ყალიბდება და ძალებს იკრებს ამ კუთხით. წარმატებას გისურვებთ ამ წელსაც, შემდგომ წლებშიც და ამ წლების განმავლობაში მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ არაერთ თქვენს აქტივობას აქტიურად გავაშუქებთ თქვენი ჩართულობით. კიდევ ერთხელ მადლობა თორნიკე ამისთვის. დღეს ბიზნეს ინსაიდერი ამით დასრულებულია. ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებს თქვენ გაეცნობით, მეტ სიახლეს გაეცნობით ბიზნეს ინსაიდერ ჯირზე. მე გემშვიდობებით შემდგომ გადაცემამდე.